გასობრივნია ადაგზე დაწყებული მასობრივი არეულობის შედეგად იტალიის სამხრეთით ქალაქ როზარნოში 40 ადამიანზე მეტი დაშავდა. დემონსტრანტები, რომელთა უმრავლესობა იტალიაში აფრიკის ქვეყნებიდან არის ჩასული, ახალგაზრდა იტალიელების მიერ ადგილობრივ მეურნეობებში დასაქმებულ აფრიკელებზე თავდასხმას აპროტესტებდნენ. მომიტინგეებმა დაწვეს ავტომანქანები, ნაგვისურნები, დაამსხვრეს მაღაზიების ვიტრინები. გზის გადაკვეთისას კი მათსა და სამართალდამცველებს შორის შეტაკება მოხდა. დაკავებულია 15 მომიტინგე. დემონსტრანტების განცხადებით, იტალიის სამხრეთ რეგიონში, კალაბრიაში, სადაც ქალაქი როზარნო მდებარეობს, ხშირია რასიზმის გამოვლენის შემთხვევები. იტალიაში მომუშავე უცხოელებს პრობლემები ადგილობრივ მაფიასთანაც ექნებათ. In Rossano.